აი სწორედ ყირგიზი სპორტსმენი არის თქვენს ეკრანებზე, რომ საკმაოდ ნაჩხაპნები, ჩაქცევები, ეხლა ეს ძიუდოა და ხო, აბრძოლია ნამდვილი დღევანდელ საასპარეზო დღეს. ეს კი მონღოლი მისი მოწინააღმდეგე, რომელიც ფავორიტად მიიჩნევა ფინალურ დაპირისპირებაში, თუმცა ყველაფერი გამოჩნდება ცოტა ხანში და რაღაც ესეთი უცნაური სტილი აქვს ამ მონღოლს, აი მოუხელთებელი. ხო, ძალიან რთულად ასაქცევია რა ზოგადად, აი რასაც უყურებთ. რაღაც არატრადიციულ ძიუდოს მიყვებათ, მაგრამ აღწევს წარმატებას. მიესალმენ საჯებს პუბლიკას. Переходи на О. Жаңы топтамындағына. Яндекс Плюс қатталысы 90 күнгі ақысыз. Музыка жана подкасттарды угуу менен ырахаттан. Фильмдерди жана сериалдарды көр. Таксиге арзандатуу ал. Аудио китептерди оку жана ук. Тезирээк кошул. Яндекс Плюс катталуусун 90 күнгө белекке ал. Переходи на О. Сага керектүүнүн баары алдыңкы оператордун бир эле тарифинде. საზოგადოებას და დაიწყო ფინალი. აბა ძნელად თუ ვინმე ივარაუდებდა აი ამ ფინალს. ხო, არა, ნამდვილად თბილისის გრანდსლემზე მით უმეტეს. აი პირადად ვერ აი წამოვიდა. ბეკულუ თუ ფინალში გავიდოდა თბილისში. ხო, იმ მონღოლს კიდე წარმოვიდგენდით, ხო, რატომაც არა, ეხლა მეხუთე ნომერია და თავისუფლად შეიძლებოდა, მაგრამ ის ეს არის ძიუდო, ეს არის სპორტი, ხდება ხოლმე, ხო, ახალი რაღაცა სენსაციები, ახალი სახეები გამოჩნდებიან ხოლმე მოულოდნელად ბევრისთვის. სხვათა შორის ამ მონღოლმაც, ყირგიზმაც აიბეკულუმ რა გაუკეთა, ნახეთ, რთულად ასაქცევი მეთქი და რა გაუკეთა ყირგიზმა, ბრავო. რა ცერულები გამოვარტყა და ზემოდან კონტროლი აღებული ქონდა. აღარ გაუშვა და ეგრევე იპონიმისა აი ამ უზბეკმა მსაჯმა არც გადაუხედეთ სუფთა გდება. ბრავო. ფინალში გასვლა გაუკეთა და საერთოდ ჩემპიონი გახდა წარმოვიდგინეთ. ეხლა მოდი და დაზრახე ჩვენი დებიუტანტი ნაკრების. ახი როგორ ჩაიხდება. იპოლიტი აკუბარდია, რომელსაც პირველი შეხვედრა იჭიდა მასთან და წააგო. არა აი ბეკულუ ერთ ყირგის მოუგო მან სხვათა შორის არა ნურგას ულუს არ ვიცი ხა მისი ძმა არის თუ ნახე პატარა ბიჭია შეხედეთ ეხა დააკვირდით და რა მაგრად დაუდგა ამ გამოცდილ მსოფლიო რეიტინგის მეხუთე ნომერ მონღოლ ძიუდოის და როგორი გდება გაუკეთა აი პატარა დააკვირდით ოპ ნახეთ სერით აი სერული გამოვარტყა ორივე ფეხზე და ზემოდან კონტროლი ისე რომ აღარ გაუშვა არც ერთი ხელი დააკვირდით შესანიშნავი გდება ასე რომ ყირგიზეთი ოქროს მედლით არის წარმოვიდგინეთ პირველი საასპარეზო დღის შემდეგ ნამდვილად მოულოდნელობა და სენსაცია თამამად შეიძლება ამის თქმა მოულოდნელობა არა სენსაცია უფრო მოუხდება აი ეს სიტყვა ამ ულუს ასპარეზობას დღევანდელ დღეს რეიტინგის 53 ნომერი ხდება გამარჯვებული. ესეთი რამე ძალიან იშვიათია ალბათ ზოგადად სოფლიო ძიუდოს ისტორიაში და თუნდაც გრანდსლემის არის მეორე კიდევ არის აი იპოლიტი აკუბარდიას შესახებ თქვი ჩვენი ნაკრების და ის მეორე ვერ გეტყვით ისიც კუბანჩეკ ულუ არის ისიც არ ვიცი აქ შეიძლება სახელები და გვარები არეული აქვთ მათ მაგრამ როგორი გახარებული რამდენჯერ გაიმეორა იპონ სეკუნდად მაგრამ წვრთნელმა აი ამ ყირგიზის სპორტსმენის რომელიც ნამდვილად არ მიიჩნეოდა თუნდაც ფინალში ფავორიტად თორე მთლიანად ტურნირის მოგებაზე იყო საუბარი ზედმეტი იყო თავიდან მაგრამ აი კიდევ ერთხელ გავიმეოროთ სპორტია ძიუდოა და მოვიდა დაიმსახურა ეხლა კიდევ ერთი დაჯილდოების ცერემონიალი უნდა ვნახოთ ეს იქნება ქალთა შორის 50